ახლა ჩვენთან სტუმრის დროა. სოფია ბზეკალავა პარასკევის ტრადიციული სტუმრებს სტუმრობს, ასტროლოგი ჯის რედაქტორი. დილომშვიდობისა სოფია. დილომშვიდობისა სოფია და უთხრათ ჩვენს ვენას დამაყურებელს ეთქო რომ თუ რა თემაზე ისაუბრებს სოფია. სოფია დღეს ისაუბრებს ერთგულების თემაზე, ჰოროსკოპის ნიშნებში მეტნაკლებად რომელი ნიშანი ატარებს ამ თვისებას უფრო მეტად, უფრო ნაკლებად. დავიწყოთ რომელი ზოდიაქოთიც გინდა. პრინციპში თემა არის ესეთი მონოგამიური და პოლიგამიური ნიშნები, ანუ არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან მიდრეკილი მონოგამისკენ თავისი ესე ვთქვათ ფსიქოლოგიური შეხედულებიდან გამომდინარე და არსებობენ ადამიანები, რომლებიც არიან საკმაოდ ცვალებადები, შესაბამისად ისინი არიან მიდრეკილი პოლიგამისკენ, აქედან გამომდინარე ორივე ვარიანტს ხვდებით ხოლმე რეალურ ცხოვრებაში, შესაბამისად უნდა ვიცოდეთ ვისგან რას უნდა ველოდეთ. ასევე პრინციპში იმის ცოდნა, რომელი ზოდიაქოს ნიშანი რამდენად არის მიდრეკილი, ესე ვთქვათ მონოგამიურობისკენ ან პოლიგამიურობისკენ, გაგვიადგილებს მათ გაგებას რაღაც დონეზე, მათ შეცნობას. ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში ვიცით კონკრეტულად, თქვათ, რატომ ღალატობს სიტყვაზე სად თუ ის ზოდიაქოს ნიშანი და რატომ ეძებს სხვა პარტნიორს, მაგალითად, რატომ ბეზრდება ერთი და გადადის მეორეზე. მოდით შავისი დავიწყოთ, მე მგონი ჯობია. ნაკლებად ერთგულებით, ანუ ნაკლებად ერთგულებით. მოღალატეები დავიწყოთ. პრინციპში, რასაც ჩვენ ახლა გავაჟღერებთ, ანუ ინფორმაციას, ეს არ გახლავთ კანონი, აქედან გამომდინარე ზედმეტად ისე ვთქვათ, შეურაცხყოფლად ნუ მიიღებთ, ვთქვათ, თუ კი თქვენ შავსიაში მოხვდით, ვთქვათ, თქვენი ზოდიაქოს ნიშნიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ყველაფერი მას დამოკიდებულია პირადი ასტროლოგიური რუკის დეტალებზე, აქედან გამომდინარე თუმცა არსებობს წები გამონაკლისის გარეშე. ასტროლოგებს მიეჩნიათ, რომ ყველაზე მეტად პოლიგამისკენ მიდრეკილი არიან ჰაერსტიქის წარმომადგენლები, ეს გახლავთ ტყუპი, მერწყული და სასწორი. თუმცა ამ ტრიადაში სასწორი არის ყველაზე უფრო მეტად, ესე ვთქვათ, შეუძლია ერთგულება. რა შეეხება ყველაზე, ესე ვთქვათ, არასტაბილურს, ეს არის ტყუპი. მოგეხსენებათ, ტყუპების სიმბოლოს თუ კი დაკვირვები ხართ, გაორებული ნიშანი გახლავთ, იმიტომ რომ მის სიმბოლო არის ორი ადამიანი. აქედან გამომდინარე ნებისმიერი ტყუპი გარკვეული, ესე ვთქვათ, ორსახოვნებით არის გამორჩეული. შესაბამისად ტყუპებს ყოველთვის ძალიან მალე ბეზრდებათ ერთი საქმე, ბეზდებათ მალე ერთი პარტნიორი. აქედან გამომდინარე ხშირად ხვდებით ხოლმე ტყუპებს შორის გარკვეულ, ესე ვთქვათ, ღალატის ფაქტებს. ასევე ძალიან ხშირია ტყუპებს შორის განქორწინებებიც, იმიტომ რომ ტყუპს არ შეუძლია, ესე ვთქვათ, რუტინული ცხოვრება ვერ აიტანს რუტინულს. კითხვა გამიჩნდა უცბად სოფია, მოდი ალბათ დავაკონკრეტებთ, ალბათ რომ ეს რაღაცა ოჯახური მდგომარეობა, ანუ ღალატი შეიძლება სხვადასხვა სფეროში წარმოიშვას, სამსახურში შეიძლება ღალატოს ვიღაცა, ამ შემთხვევაში ცოტა სხვანაირი კლასიფიკაცია შეიძლება გამოვიყო პირად ურთიერთობებში, იმიტომ რომ პრინციპში ადამიანი თუ კი მიდრეკილია ზოგადად გარკვეული რაღაც ფასეულობების მიმართ მდგრადობისკენ, ანუ მას თუ აქვს რაღაც კონკრეტული შეხედულებები და მისი ცვლისკენ არ არის მიდრეკილი, ეს ალბათ გავრცელდება როგორც სამსახურეობრივ, ისე პირად ურთიერთობებზე. მეტნაკლებად ყველა სფეროში, კი ბატონო, ნუ იგივე მაგალითად თუნდაც ის ჰაერის ნიშნებზე, როდესაც ვსაუბრებთ, თუნდაც ტყუპზე და მერწყულზე, მათ ძალიან უყვართ სიახლეები და ნოვატორები არიან ბუნებით. შესაბამისად ვერ ვიტყვით რომ ღალატი, მაგრამ ყოველთვის ისწრაფვიან სიახლეებისკენ, ამიტომ ერთი და იგივე სიტუაცია და რუტინა ძალიან მალე ბეზრდებათ, შესაბამისად და ხშირად იცვლიან. კი ბატონო, შეიძლება შეიძლება რას გვეწვის სოფია? დანარჩენ ნიშნებს რაც შეეხება, გადავალ კიდევ ესე ვთქვათ მეტნაკლებად რისკ ზონაში მოქცეულ ნიშნებზე, ეს არის წყლის სტიქია, რომელშიც შედის თევზები, კირჩხები და მორიელი. ასტროლოგებს მიეჩნიათ, რომ ამ სამიდან ესე ვთქვათ ყველაზე მეტად მიდრეკილი გარკვეულწილად პოლიგამიურობისკენ და პერიოდულად ღალატისკენ არის თევზები. თუმცა თევზების შემთხვევაში ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ მას ღალატისკენ ან პარტნიორის ცვლისკენ უბიძგებს სიახლის მოთხოვნილება. თევზების შემთხვევაში ხშირად ეს ხდება ძალიან გაუცნობიერებლად. თევზები არის ძალიან ხათრიანი ნიშანი, შეიძლება ითქვას, ის ძალიან მარტივად ექცევა ხოლმე გავლენის ქვეშ. აქედან გამომდინარე ხშირად დაბნეულობა არის ხოლმე თევზის შემთხვევაში, ღალატის
ისე ვთქვათ, საფუძველი, რასაც ძალიან ბევრი შემდეგ რეალურად ნანებს. რაც შეეხება მორიელს, მორიელი ძალიან ხშირად ღალატობს შურისძიების მიზნით. რითაც ის ანგრევს როგორც საკუთარ თავს, ასევე პარტნიორს, თუმცა ხდება ხოლმე ესეთი ფაქტები. და პრინციპში წყლის ნიშნებიდან ყველაზე ერთგული არის კირჩხიბი. კირჩხიბის შემთხვევაში, თუ კი მას აქვს პარტნიორთან ემოციური კარგი თავსებადობა, კი ბოს შეუძლია იყოს ძალიან ძალიან ერთგული საკუთარი პარტნიორის, საკუთარი ოჯახის. ზოგადად უნდა ვიცოდეთ, რომ წყლის სტიქიის ნიშნებს ემოციური ფონი არის მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, ამიტომ თუ კი ამ ნიშნით და ამ სამი ნიშნით დაბადებულ ადამიანს ემოციური მიჯაჭვულობა გააჩნია პარტნიორის მიმართ, ანუ მისგან იღებს იმ ემოციურ დოზას, რაც მას ესაჭიროება, ნაკლებად არის, ასე ვთქვათ, სავარაუდო, რომ ის მას, ვთქვათ, პარტნიორს უღალატებს. კი ბატონო, აქედან გამომდინარე, მე პირველ რიგში ვიცხოვრობ. ის მითხარი ერთი დრო თვე. კირჩხიბი არის ივნისის, ასე ვთქვათ, 22-ის შემდეგ, ივლისის დაახლოებით 22-ის შემდეგ. დიდი მადლობა, ჩემ რუკას ვაკეთებ. შეგიძლია გადაამოწმო. რომელი ღირს ურთიერთობის დასაწყებად ალბათ კირჩხიბი. ერთისხოვნა ძალიან ერთგული ნიშანია. თორე არ უნდა მოაკლო სითბო, იმიტომ რომ შენ თუ სითბოს მოაკლებ მას. სითბო ჭირდება მას. კი ბატონო, აუცილებლად მას ჭირდება. სითბო ის უნდა ყავდეს აუცილებლად სასათბურე პირობებში, მუდმივად უნდა ეფერებოდე. შესაბამისად არასდროს სათბური რო აუშენო და კი ბატონო, მორიელი გადახაზა, აღარ უნდა აუშენო სათბური, მაგრამ რამდენადაც შენ ხარ ზოდიაქოს ნიშნი ცხისრკა, ცხისრკა ცოტა თავშეკავებულია ემოციების გამოხატვის კუთხით, რაც პრინციპში ცოტა პრობლემა შეიძლება გახდეს. აი გადავედი ჩვენ გონი მიწერთობის. არა, ჯერ გადავიდე ცესხლის ნიშნებზე ალბათ ჯობია. დაკიღავ ცხისრკა ახსენეთ, მოდით მიწისტიკის ნიშნებზე ვილაპარაკოთ. პრინციპში უკვე გადავედით ყველაზე ერთგულთა კატეგორიაში, ესე ვთქვათ, ვსაუბრავთ და ლიგაში. კი ბატონო, მიწის სტიქია ზოგადად გამოირჩევა ხასიათის სიმყარით. მიწის სტიქიაში შედის კურო, ქალწული და თხისრკა. განსაკუთრებით ერთგული ამ სამი ნიშნიდან არის თხისრკა, იმიტომ რომ თხისრკა ზოგადად ძალიან პრინციპული ნიშანია. თუ კი ასტროლოგიურ ტერმინებს მოვიშველებთ, თხისრკა გახლავთ კარდინალური ნიშანი, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს ადამიანები გადაწყვეტილებებს ძალიან ძნელად ცვლიან ან საერთოდ არ ცვლიან. საკუთარ გადაწყვეტილებებს თხისრკა ძალიან რთულად იღებს ზოგადად გადაწყვეტილებას, რომ აირჩიოს, თქვა, ცხოვრებისეული პარტნიორი. მას ძალიან ბევრი ფიქრი და აწონდაწონა ჭირდება, ის არასოდეს, თქვა, ქარაფშუტულად არ უდგება ამ საკითხს. სამაგიეროდ, თუ კი მან გადაწყვეტილება მიიღო, შეუძლია წლების მანძილზე უერთგულოს საკუთარ მეორე ნახევარს. პრინციპში ისეთ შემთხვევაშიც კი, როდესაც ის ამ ქვეყნად აღარ არის, თქვა, ესეთი სიტუაცია თუ მოხდა, იმიტომ რომ ძალიან გამოირჩევიან ზოგადად ხისრკები ერთგულების უზომოდ დიდი უნარი გააჩნიათ. არანაკლებ ერთგული ნიშანი არის კურო. კურო ამასთან ერთად არის ძალიან რომანტიულიც. პრინციპში მიწის სტიქიის ნიშნებიდან ყველაზე ესეთია, ანუ ერთგული და თან ძალიან რომანტიული. თქვენ შეიძლება ძალიან გაგიკვირდეთ, რომ ამ ადამიანს ესეთი, ასე ვთქვათ, რომანტიული სული აქვს, იმიტომ რომ რეალურად ერთი შეხედვით პრაგმატულები არიან. ფიქრობთ, რომ ის ესეთი, ასე ვთქვათ, რომანტიული და გულჩვილი შეიძლება იყოს, თუმცა კუროს მართავს პლანეტა ვენერა, აქედან გამომდინარე ეს რომანტიკა მასში ძალიან გამოკვეთილია და ბოლოს ქალწული. პრინციპში ქალწული შესაძლოა ჩაითვალოს ყველაზე, ესე ვთქვათ, მერყევ ნიშნად მიწისტიქის ნიშნებს შორის, იმიტომ რომ ქალწული ზოდიაქოს ნიშანი არის მუტაბალური, ანუ ცვალებად ნიშნებს განეკუთვნება. შესაბამისად, ყველაზე ნაკლებად, ესე ვთქვათ, მიდრეკილი ერთგულებისგან შეიძლება ჩაითვალოს მიწისტიქის ნიშნებს შორის ქალწული, თუმცა მიწისტიქის ნიშნები ზოგადად მაინც განსაკუთრებული ერთგულებით გამოირჩევენ. შესაბამისად, თუ კი ერთგულ პარტნიორს ეძებთ, მიწისტიქის ნიშნებს შეიძლება დაეძებოთ. და ის დაგვჭა ცეცხლის სტიქია, რომელზეც ამოდენიმე სიტყვით აუცილებლად უნდა ვთქვათ, ეს არის ვერძი, ლომი და მშულდოსანი. მათ შორის, ასე ვთქვათ, შავსიაში შესაყვანთა რიცხვში არის მშულდოსანი, იმიტომ რომ მშულდოსანიც ასევე მუტაბელურ, ანუ ცალებად ნიშნებს განეკუთვნება. პრინციპში მშულდოსნების მხრიდან ღალატის ფაქტები ძალიან ხშირია. მშულდოსნები ძალიან ხშირად იცვლიან როგორც საქორწინო, ისე უბრალოდ ხშირ შემთხვევაში ესე ხდება. თუმცა ძალიან საინტერესო ფაქტი არის ის, რომ მშვილდოსანის ღალატს ყოველთვის აქვს გამართლება, რა თქმა უნდა, მისი მხრიდან. მშვილდოსანი გახლავთ ბუნებით იდეალისტი, ამიტომ ის ყოველთვის ეძებს საყვარელ ადამიანში იდეალს. შესაბამისად, გაცნობის პირველ ეტაპზე ის ყოველთვის აიდეალებს ადამიანს, რომელიც მას მოსწონს. შემდეგ
რაღაც პერიოდის მანძილზე, როდესაც ის ამ ადამიანის ახლოს გაიცნობს და აღმოაჩენს, რომ ჩვეულებრივი მოკვდავია, მას იმედი ვიცრუნდება და აუცილებლად გადაერთვება სხვა ახალ საკბილოზე, იმიტომ რომ ყოველთვის აქვს იმედი, რომ იპოვის იდეალს და იპოვის განსაკუთრებულ მეორე ნახევარს. ამიტომ ფაქტობრივად პეპელას რომ დაძდევს, თქვა, ბავშვი მინდორში, რაღაც დაახლოებით ეს სიტუაცია აქვს, ანუ მუდმივად ეძებს მოუხელთებელ იდეალს, რომელიც რეალურად ბუნებაში პრინციპში არ არსებობს. საკმაოდ ერთგულია ვერძიც, თუმცა ვერძის შემთხვევაში ვერძი არის ფეთქებადი ნიშანი, ის მარტივად აალდება და მარტივად ქრება. აქედან გამომდინარე ვერძის პარტიორს ურჩევ, რომ მუდმივად, ისე ვთქვათ, კონდეს საწავი ვერძს ურთიერთობაში. თუკი თქვენ მას რომანტიულ, ესე ვთქვათ, სულს შეინარჩუნებთ ურთიერთობაში და გარკვეულწილად, ისე ვთქვათ, ცოტა ტემპერატურასაც, შეგიძლიათ ვერძის ერთგულების იმედი იქონიოთ და ბოლოს ლომი. ლომი ყველაზე ერთგულია პრინციპში, გამიკვირდა მისი ბოვოქარი ბუნებიდან გამომდინარე, გამიკვირდა. კი ბატონო, ლომი საერთოდ არის ნიშანი, რომელსაც სიყვარულის გარშე საკუთარი ცხოვრება ვერ წარმოუდგენია, ამიტომ თუ კი ლომს ვინმე არ უყვარს, ის უბედურია უბრალოდ. მაგრამ თუ კი უყვარს ვინმე, ის მთელი გულით, ესე ვთქვათ, მთელ თავის, ესე ვთქვათ, თავს უძღვნის ამ საკუთარ სიყვარულის ობიექტს, თავარია მას სწორად ჩერჩიოს პარტიორი და სწორად ჩერჩიოს ადამიანი, რომელიც მართლაც დააფასებს მის ამ გრძნობებს, იმიტომ რომ პრინციპში ლომებს ყველაზე ხანგრძლივი და ერთგული გრძნობების შენარჩუნება შეუძლია პარტნიორის მიმართ, აქედან გამომდინარე უფრთხილდით ლომებს. ასეთი იყო ერთგულების ტესტი სოფია ბზეკალავასგან. თუ იპოვეთ თქვენი თავი ყველაზე მოღალატე ზოდიაქოს ნიშნებში, ნუ შეშინდებით და გული დაგწყდებათ, იმიტომ რომ ყველაფრის გამოსწორება შესაძლებელია და ისინი ვინც ყველაზე ერთგულები ხართ, ტაშის ღირსები ხართ მხოლოდ და მხოლოდ ჩვენგან. აფთოვანებას იფასებ. არა, მინდა შენ, აი რა შეგვიძლია გავაკეთოთ ახლა აქ სოფია, მე ხარ. ხრილი გამოიყვანა სათავისოდ ირაკლი. აი როგორ შეგვიძლია რომ რაღაცნაირად აი ბალანსი რო იყოს სამყაროში, რომ აი ეს მოღალატეები და ერთგვა აი ძალიან მოღალატე დავშვათ პიროვნებად ვამბობთ და რაღაცა. მაგათაც ჩულდოსანი და თხის რქარო შევაერთოთ. რაღაც ბალანსი იქნება ამათში? ანუ ორი ზოდიაქოს ნიშანი რომ ერთმანეთს ესე ვთქვა. აი ძალიან მოღალატე და ძალიან ერთგული. რო ისე. ზოგადად რა ხდება, იცი ირაკლი, პირადი ასტროლოგიური რუკები არსებობს, ანუ მშვილდოსანი და თხის გამ შემთხვევაში თუ კი ჩვენ ამ კონკრეტულ მაგალითზე ვსაუბრობთ, არის მომიჯნავი ნიშნები. ამიტომ ჩვენ ძალიან ხშირად ხვდებით ხოლმე მშვილდოსანს, რომელსაც აქვს ძალიან ძლიერი გავლენა თხის რქის. და პირიქით ხვდებით თხის რქას, რომელსაც ძალიან ძლიერი გავლენა აქვს შულდოსნის. ამ შემთხვევაში შესაძლებელია აბსოლუტურად გამონაკლისთან კონდეს საქმე, იმიტომ რომ შეიძლება შულდოსანი იყოს ძალიან ერთგული და თხის რქა იყოს პოლიგამიური და მოღალატე მაგალითად. თუ კი მას ძალიან ბევრი გავლენა ექნება, ვთქვათ, შულდოსნის ზოდიაქოს, ან ვთქვათ, რომელიმე მუტაბელური ნიშნის ბევრი გავლენა აქვს, ესე ვთქვათ, პირად კოსმოგრამაში, აქედან გამომდინარე, არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ მოღალატე თხის რქაც ვნახოთ, ერთგული შულდოსანიც ვნახოთ, ესე ვთქვათ, სიტყვაძუნწი ტყუპებიც და ვთქვათ, მოლაპარაკე კუროც, ანუ ამ შემთხვევაში უბრალოდ ვთქვათ, მაგალითი მომყავს. აი საინტერესო იყო საერთაშორისო ირაკლი დაიწყო ეს თემა და აი ამ ნიშნების დაწყვილება როგორ ხდება ყველაზე მოღალატეებს და ვთქვათ ყველაზე ერთგულების? მე რა ხდება, ასტროლოგები უბრალოდ ითვლიან ზოგად, ესე ვთქვათ, სტატისტიკას ითვლიან სტიქიებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ არსებობს 4 კატეგორია ნიშნების, რომელიც ჯგუფდება სტიქიის მიხედვით და ასევე ჯგუფდება კიდევ კონკრეტული ნიშნის მახასიათებლებით. არსებობს კარდინალური ნიშნები, არსებობს ფიქსირებული ნიშნები, არსებობს მუტაბელური ნიშნები. აქედან გამომდინარე, ან ჩვენ ვიცოდეთ კონკრეტულად რა ნიშანს განეკუთვნება ადამიანი და ამის შემდეგ უკვე უფრო გაგვიადვილდება პრინციპში, რომ ვივარაუდოთ თქვათ, რამდენად შეიძლება ეს ადამიანი იყოს მაგალითად ერთგული. ძალიან კარგია სოფია ეს ყველაფერი, ერთგულების, ასე ვთქვათ, ერთგულება ზოდიაქოს ნიშნებში. მოდი ვისაუბროთ მომდენო კვირაზე. კვირის დასასრულია ახლა და ორშაბათიდან როგორი კვირა ელოდება? იანვრის მესამე კვირა იწყება უკვე. მიმდინარე კვირა ცოტა შესაძლოა ცოტა დაძაბული იყოს პირადი ურთიერთობების კუთხით. შესაძლოა თავი იჩინოს, ვთქვათ, საოჯახო ცხოვრებაში, ოჯახურ ცხოვრებაში, განსაკუთრებით უკვე დაოჯახებულ წყვილებს შორის გარკვეულმა პრობლემებმა, რაც ძირითადად შესაძლოა იყოს გამწვავი საყოფაცხოვრებო
წვილმანი, ისე ვთქვათ, პრობლემების გაზვიადების გამო შეიძლება წარმოიშვას გარკვეული პრობლემები, ასევე სიყო შეიძლება გარკვეული ფინანსური დავები. პრინციპში მიმდინარე კვირის მანძილზე არ არის სასურველი ძალიან დიდი შენაძენების გაკეთება, ანუ სხვილი, ისე ვთქვათ, თანხის დაბანდება, თუნდაც ანუ საბიუჯეტო, ისე ვთქვათ, ოპერაციების განხორციელება. მინდა ასევე აღნიშნონ, რომ უკვე 20 იანვრიდან მზე გადაინაცვლებს თხის რქის ზოდიაქოდან მერწყულის ზოდიაქოს ნიშანში. ჩვენ მომდენო კვირაში აუცილებლად ვისაუბრებთ მერწყულების შესახებ, იმიტომ რომ საკმაოდ ესეთი საინტერესო ნიშანი გახლავთ, ასევე მერწყულის საუკუნეში ვართ და აუცილებლად დავკონკრეტები და ვისაუბრებთ ამ ნიშნის შესახებ. შესაბამისად, მზე რომ გადაინაცვლოს მერწყულის ზოდიაქოში, მოიმატებს კომუნიკაციის დონე, მოიმატებს ძალიან ბევრი ესე ვთქვათ, ანუ ახალი ნაცნობობის მნიშვნელოვანი სიახლები, რომელიც უკავშირდება მასმედიას, ანუ მასმედია ძალიან გააქტიურდება, ასევე ძალიან აქტიური იქნება თემები, რომელიც ესე ვთქვათ, მასმედიისთვის არის საინტერესო და ანუ აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი საინტერესო სიტუაციის მომსწრე შეიძლება გახლოთ, რომელიც გაშუქდება მასმედიით. ამასთან ერთად მიმდინარე თავარია პოზიტიური იყოს ეს ყველაფერი, შესაძლოა იყოს პოზიტიური და შესაძლოა იყოს ნეგატიურიც, ამიტომ ესე ვერ ვიტყვით კონკრეტულად ერთ მნიშვნელოვნად ვერ დავკონკრეტებით. ასევე საკმაოდ რთული პერიოდია მიმდინარე კვირა იმ კუთხით, რომ შესაძლოა მოემატოს კვებით მაინტოქსიკაციის შემთხვევებმა, ასევე სასურველი იქნება თუ კი გარკვეული სიფრთხილით მოეკიდებით სასმელთან ურთიერთობას, იმიტომ რომ მატულობს ეს. აი, თვალიწინეთ სოფია ბზეკალავას რჩევები. დიდი მადლობა მას სტუმრობისთვის. პარასკევის ტრადიციული სტუმარი, ასტროლოგი ჯის რედაქტორი სოფია ბზეკალავა გახლდათ ახლა ჩვენთან დილის პალიტრის პირდაპირ ეთერში.